ето, да. Един интервю, два случва, дали една ми гамо с Биле Бога. Ама да ми даде ще ви. Ама ми интервю, ме сега да ми мушаве да се добро. Орията на кърсиме турбете на дека. Тук е разно даре. Тук е никой, тук е ордина, вие сега да го бюро. Аз съм сгърно вас арка обио, рече една тръба дроби. Награм, ме ги оле дроб. Аз сетиха ни суплеми с дроб. Арко пилат. Вез ги оле дроб. Да, ми мастера на работа, това е стори зала. Ме ги оле дроб. Аз сетиха ни суплеми с дроб. Арно мухдара, ром. А да ми е никой да грае в хуре биле, да ми биле са арчено обаду. Аз се чуя, че да се усета. Хаос, ну вот вот, ну вот вот хаос таленту. Твен сгабит это раза, твен дахарди тут за 3 миллиона, а хамам тарога мору за 3 миллиона дахарди. Виси пули дахарди. Твен не пули дахарди, ту халкис пули дахарди. Халкис пули дахарди, про? Шейле вода и мурдат, да мурдат, что там это сгабит это, а что так я беру это сгабит это шейле вода. Шейц ле вода беру мне. Ехла, ам сакмис гакет е бистуис. Кое не мот куцели цачи, аз ору бъд дат еда замет хърпаси, ай ле, ай ле. Ира дат кам гебулема. Ехла, чуен ги тхрат халку ме мадлуба. Та магари биче би хар, ту чуен да го тхрат мадлуба. Аз отмусал. Та ну трава хо, такно изгавакет е, да изгавакет е. Там халки с пули гакет е. Та гаци лебут мет изгакет е, ваше гизна. Ехла, რაცა უნდა მოხდეს ახალციხეში, რაცა უნდა გაკეთდეს მომავალში, რაცა უნდა გაკეთდეს, ის რაც გაკეთდა. ფაქტიურად ამისი გადაწყვეტა ერთასწორზე დადება, ფაქტიურად შეუძლებელია და ვიტყოდი რომ ნაწლოვები ვეთანხმები ამ მოსაზრებას რომ ახალციხეში შეკლება მიიღო მძიმე მემკვიდრეობა, ახალციხეში ნამდვილად მიიღო მძიმე მემკვიდრეობა, იმერები და რაღაცის მშენებლობის ფონზე რა უნდა გააკეთო თქვენ ისეთი რომ ეს გადაწყვეტოს. Верапес ме гаагетет исецо изе халхис тоаше. Ай гамовидет ахалцигаше уце да гадавхедот ахалцига. Рагецема тоаше, ай дгес. Рабати суфта намази караки, хо. Ай родис гаагетет да ес, радро гаагетет да вис мешобит гаагетет да. Ай сер сакитроле да ес ес пурцели ро хшират радицит модроус хоме, садац цаведе, садац залит мотанле пулеби да аци шенди да шенде. Мен магалита ту пирадат медамбралебе намас ро мам дис витой ме дидат меамакеба да амисатус батоноза да უდიდეს მადლობას გადაგიხდი რომ მე ვიქნები იმ ავტორებს შორის ერთ-ერთი ავტორი ამ რაღაც ციხის ჩვენებურს, მაგრამ რა ვიცი, ამერად მერგება ეს პატივი არის. დაარჩენი ახლა როგორ გაკეთდა რანაირად დღეს ახალციხე ფაქტიურად ახალციხეს არ იცნობდა, თბილისი არ იცნობდა ახალციხეს და საქართველოს მოქალაქეები ნაკლებად იცნობდა ახალციხეს და დღეს ახალციხეს იცნობს მსოფლიოს და ყველა ამაყობს ამით და მე ძალიან გულიმწვდება რომ ახალციხეს აი ეს ცენტრალური ხელისუფლება თვითონ რაღაც ჩვენებლობას რაღაც თანამდებობად ვერ მოიხსენიებს. არ ეწევა ამის რეკლამირებას, არ ეწევა ამის წინაპრობზე წარმოცებას და აი ეს ბულსატკენია და არ ჩვენ ახლა როგორ გაკეთდა, ვინ რა გააკეთა, ამას ხალხი აფასებს თვითონ და ეს მე რო ვთქვა რომ მე ვიყავი ყველაზე მაგარი სამგებელი ამ თქვენი კალით, ამას ხალხი შეაფასებს არჩევნებზეც და მე მინდა რომ არჩევნები იყოს მშვიდი, რა ვიცი, დემოკრატიული არჩევნები და ყველა შესაბამისი არჩევანი გააკეთოს. აი ეს არის და ეხლა არჩევნები ის რა ძალით საერთოდ და უკან დაუბრუნეს ეს მეორე საკითხი. ამას იძიებენ გამოიძიონ შესაბამისი პირები დასაჯდომ თუნდაც. მე მოხარული ვიქნები თუ მე დამჯერ მაგაზე რომ ისტორიაში შევარ როგორც ერთ-ერთი შემებელი კაცი და მე მიგწია მომიგონებინა. კარგი, კარგი. მაგ აკაური მაცხოვრებელი ვარ და ამ ქალაქში დაბადებული და გასტიკი. რა შეიძლება აი ამ ბატონ ზაზას მინდა გითხრა წართმევაზეო. დიდი რამე ის ადამიანი რომელსაც ხუთი სასტუმრო რო აქვს და გოდიშვიყი აღარ მინდა რაღაც უხეშათავ თქვა და ერთი გამოართვეს თან გადუხარდეს ფული. დიდი რამე თუ ახლა ჩართო ეგაც რა, სახში ხო წაიღეს რა ჩვენ ნაწერმა. გააკეთეს ისა რა ქვია, ციხეები და რაღაც რაღაცები, ხო? აი ვინც ვერ ხვდება რომ უნდა ჩადოს თავისით, როგორც უცხოეთში მოვიდა და გერმანელმა ჩადო და გააკეთა ეკლესია. აი ჩვენი ხალხი ვერ ხვდებია, მაინც და მაინც თვითონ უნდა ხუთი სასტუმრო როა, მეექვსე უნდა. აი ზუსტად ასე უნდა წაართვა, თვითონ რომ ვერ ხვდება რომ ჩადოს. და ძალიან კაი ხვია თუ წაუთმებიათ.